მოგესალმებით ეთერშია დასუტების საინფორმაციო გამოშვება ლიკა თორთლაძესთან ერთად. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე ბიზნა ივანიშვილმა და მისმა მეუღლემ ეკატერინე ხვედელიძემ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მშენებლობაზე ისაუბრეს, როგორც სხვა მრავალი პროექტი, რომელიც დააფინანსა ჩვენმა ოჯახმა, ესეც სახელმწიფოს საჩუქრად გადაეცემა, აღნიშნა ეკატერინე ხვედელიძემ. მისი თქმით, ოჯახმა 1992 წლიდან გადაწყვეტა საკუთარი წვლილი შეეტანა საქართველოს საგანმანათლებლო სისტემაში. ზოგადად განათლების არსი კარგად გესმის ქართველებს. ზოგადად კაცობრიობასაც, რომ განათლება უმოკლესი გზა თავისუფლებისაკენ. შეიძლება ახაც გავჩერდეთ, მაგრამ განათლება გაძლევს პროფესიას, პროფესია კეთილდღეობისკენ გზაა და ზოგადად შეგვიძლია შევამოკლოთ, რომ განათლება არის უმოკლესი გზა თავისუფლებისაკენ. შესაბამისად, თქვათ, არაორდინალურობა ამაში, თქვათ, მგონია რომ გამოვიჩინეთ. მე კიდევ ასპირანტურაში სწავლობდი მოსკოვში, როდესაც პირველად მივაქცია ყურადღება, მიიქცია ჩემი ყურადღება საქართველოს განათლებამ და განათლების დონემ, როდესაც ასპირანტურაში მე აბიტურიენტებს ვამზადებდი, ეკონომიკაში ვაკეთებდი დისერტაციას და ფიზიკა-მათემატიკაში ვამზადებდი აბიტურიენტებს და ამით ცხოვრობდი პრინციპში. სტიპენდიის გარდა შემოსავალი სხვა მქონია და დამხმარეც არ მქონდა. და ამ ფონზე ვნახე, რომ შემამჩნია, რომ განათლების დონე და ატესტატებში ნიშნები იყო აცდენილი უკვე და ამან ჩემი შეშფოთება გამოიწვია, გულწრფელი შეშფოთება გამოიწვია. მახსოვს თბილისში დავბრუნდი და ჩემს მეგობრებს ეს მოუღევი შეშფოთებულმა და წერილიც გავამზადე. ერთი ჩემი მეგობარი ხშირად წერდა და მას თხოვე დახმარება, რომ გამყოლოდა ახალგაზრდა კომუნისტი იყო მაშინ და იქ მინდოდა დაბეჭდა ამაზე, რომ განგაში დავიწყოთ ქართველებმა, რომ სკოლებში თუ სწავლის დონე არ აიწია. ოდესღაც ის დამოკიდებულება გახსოვს საბჭოთა კავშირის დროს დამახინჯებული სისტემა, რომ დიპლომი იყო უმოკლესი გზა და არა განათლება, არა შინაარსი, არამედ ფორმა და ეს იყო ზიმედრო და მე მაშინ მოვახერხე და გულწრფელად ჩემმა სამეგობრო მიცის, რომ გონგის დაბრა გადავწყვიტე, რომ თუ ესე გაგრძელდა, ჩვენ შეიძლება ოდესღაც ქართველებს ძალიან გაგვიჭირდეს, რომ ისეთ სიტუაცია შეიცვლება და დიპლომს არა და შეშმერთად ცოდნას დაედება ფასი. მახსოვს ახალგაზრდა კომუნისტი წერილი მივიტანე და დაინვესტეს იმედგაცრუებული წამოვედი, მაგრამ აქედან მოყოლებული ეს ბუნებრივი პროცესია, რა თქმა უნდა. შესაბამისად, ალბათ არაორდინალურები არ ვიყავით მე და ჩემი მეუღლე, როდესაც პირველი ბიჭობა დავიწყეთ. გაგვიჩნდა საშუალება, რომ ქვეყანას დავხმარებოდით. ეს იყო მე მგონი 92 წელი? დიახ, 92 წლიდან გადავწყვიტეთ ჩვენი წვლილი შეგვეტანა. ეს დაკავშირებული იყო იმასთან, რომ ფინანსური შესაძლებლობა გაიზარდა. შესაბამისად, საშუალება ჰქონდა ბავშვები გაგვეგზავნა უცხოეთში სასწავლებლად. მაგრამ რომ ნახეთ, რომ სტუდენტების სწავლა უცხოეთში არ აღმოჩნდა ისეთი ეფექტური, რისი მოლოდინიც ჰქონდა, შესაბამისად მიმართულება შევცვალეთ საგანმანათლებლო სისტემაში უკვე ცვლილებებისკენ. და ეს გამოიხატებოდა იმაში, რომ დავიწყეთ დაფინანსება სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების ინფრასტრუქტურის შეცვლა სკოლებში, აღჭურვილობა მათი ტექნიკური ყურადღება გადავიტანეთ უკვე არსებულ უმაღლეს და ზოგად საგანმანათლებლო სისტემაზე. კარგი რომ გაიხსენეს თანმიმდევრულობა, რომ უნივერსიტეტის შენობა თავში აზრათაც არ მოგვსულია, იმიტომ რომ არსებული უნივერსიტეტები იყო და სკოლები წუდღეში იყო იმ პერიოდში მოგეხსენება და სწორედ ის ამბიცია რომ ახალი გააკეთო აზრათაც არ მოგვსულა რომ ჩვენ უნივერსიტეტის შენობა დაგვეწყო მაშინ. არსებულის დახმარება იდეა ნელ-ნელა ყალიბდებოდა და დღეს როდესაც უკვე სხვანაირ ეპოქაში გადავდივართ და უმაღლესი ტექნოლოგიები უკვე რეალურად შემოდის ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში და რეალურად ხდება თუნდაც ხელოვნური ინტელექტის ინტეგრირება ჩვენს ცხოვრებაში, უმაღლესი ტექნოლოგიის უნივერსიტეტები დღეს ძალზედ აქტუალურია და მნიშვნელოვანია. ეს კიდევ ერთხელ მიცემ შესაძლებლობას მშობლებს, ახალგაზრდებს, რომ შეაფასონ მომავალი, გადახედონ მომავლის პროფესიებს. ამავე დროს ეს იქნება ახალი ფორმატის
სწავლება, სადაც საგანმანათლებლო სისტემის ერთი ოჯახი შეიკრება, ანუ გაუსვლელად მუდმივი ცხოვრების პირობებში ბავშვები ერთმანეთსაც უფრო დაუახლოვდებიან, განათლებაც უფრო იოლი და სახალისო იქნება და ეს იქნება მნიშვნელოვნად ახალი ფორმა სწავლების საქართველოს სივრცეში. რა თქმა უნდა, ესეთი სწავლების ფორმა უცხოეთში მრავლად არის და ბევრია, მაგრამ საქართველოსთვის იქნება ეს სიახლე და კიდევ ახალი. ფედერალობაში როგორც ქალაქის. საუნივერსიტეტო ქალაქი, რომელსაც გასართობის და სამეცნიერო ცენტრის ადგილზე იქნება, გაიოლებს და შეიძლება გააღწევოს სამხრივ სტუდენტების მიმართება და უფრო კარგი შედეგი მივიღოთ. ჩემთვის ტრაგიკულია, რომ უფროსი გოგო გაუშვი ამერიკაში ასწავლება და დღემდე მოკლედ ამ ხელა შეცდომა ცხოვრებაში არ დამიშვია მეთქი ვამბობ. შვილი დავკარგეთ ხო და ეხლა ამ პატარას რომელსაც 14 წელს არის ოდნე რამდენიმე წელიწადია უკვე ვაგონებთ რომ საქართველოსთან არ წავიდეს საქართველოს უნდა ისწავლოს ესეთ პროფესიაში არჩიოს და ამასაც ვცდილობთ. რა თქმა უნდა ეს კიდევ გამიმეორებ არ არის პოლიტიკური პროექტი, ეს იყო გულწრფელი სურვილი ჩვენი ოჯახის რომ შეგვექმნა ისეთი მაღალი ტექნოლოგიების უნივერსიტეტი, რომელიც რეალურად მიცემდა ახალგაზრდებს განათლების, ახალი ტიპის განათლების მიღების საშუალებას და შესაბამისად ეს არ იქნება კერძო უნივერსიტეტი, როგორც სხვა მრავალი პროექტი, რომელიც დააფინანსა ჩვენმა ოჯახმა, ესეც გადაეცემა სახელმწიფოს საჩუქრად. ეს იქნება სახელმწიფო უნივერსიტეტი. მე შევხვდი უნივერსიტეტის რექტორს ხუბუას ჩემი ინიციატივით. მაშინ რემონტებზე იყო, გარემონტებაზე იყო საუბარი და დავიწყეთ კიდეც, მაგრამ იქვე საუბარშივე გამოვთქვი ჩემი დიდი ხნის სურვილი საუნივერსიტეტო ქალაქის. ეს იყო 2007 წელი თუ არ მეშლება. ატომის პროექტის მაგაკეთებლის ოთხშორის, რაშიც $1 მილიონზე მეტი მაგადახტილი უცხოელებს დაუკვეთე. უცხოელებმა დაგვარწმუნეს, რომ ეს არ არის პერსპექტიული და არ შეიძლება ამ ხელა უნივერსიტეტის გაკეთება საკუთარი ენერგიით უნდა იმუშაოს და 3 საათზე მეტი არ ვარგა და ასე შემდგომ. ამ ფონზე მე პოლიტიკური პროცესები გართულდა, იქ ომი დაერთო, მაგათთან ურთიერთობა შევწყვიტე, რაც მოხდა იმ არჩევნების შემდგომ და ესე შემდეგ. ამის შემდგომ უკვე ქუთაისის იდეა ჩამოყალიბდა, მე მგონი ყველაზე ლოგიკური და ყველაზე სწორი და თქვენ იცით რომ ისტორიულად ქუთაისს ჰქონდა ტრადიციულად, ქართული ტრადიცია მაქვს, ჩვენი საქართველოს ტრადიცია მაქვს, ხელოვნებაში ჰქონდა საგანმანათლებლო ცენტრის ფუნქცია და მე ვფიქრობ რომ ქუთაისი იყო საუკეთესო არჩევანი და დრო კი ბევრი დაიხარჯა, მაგრამ მე მგონი იდეურად ძალიან სწორად განვითარდა. ამ ფონზე რა თქმა უნდა დასავლეთისთვის ეს მე ვფიქრობ რომ დასავლეთს და აღმოსავლეთს ის რაც ხდება დღეს თბილისში და ძირითადად თბილისში არის უმაღლესი სასწავლებლები. სტუდენტების რაოდენობის გაყოფაც და გადახარისხებაც კი მოხდება აღმოსავლეთსა და დასავლეთში. მიმდევრელიც არის ტერიტორიული თვალსაზრისით, რაღაც საათნახევარში ზღვასთან შეგიძლია იყო 1 საათში და ეს ძალიან მიმზიდველი ახალგაზრდებისთვის, დასვენებისთვის და მზის რაოდენობითაც გამოირჩევა და ტერიტორიულად კიდე გეოგრაფიულად აქვს, ეკოლოგიურადაც აქვს მნიშვნელოვანი როლი ამ თვალსაზრისით. კიდე მოგზაურობაც ახლა დასავლეთ ყველა თბილისში აღარ ჩამოვა, ალბათ დასავლელები უფრო მეტი, თუმცა აღმოსავლეთით წავა ალბათ ნაწილი, მაგრამ ძირითადად ესეთი გადანაწილება თავისთავად კარგია და რეგიონს, დასავლეთის რეგიონსაც ეს გამატებით ხიბს შეძენს. უნივერსიტეტი იქნება ნაწილი მხოლოდ იმ დიდი სისტემისა, რასაც ჩვენი სახელმწიფო აპირებს და იცით ალბათ, რომ განათლებაზე დაეხარჯება ძალიან დიდი რესურსი 2021 წლიდან. ბიუჯეტის 25% ეს ძალიან სერიოზულია. ძირითადი სტრატეგია უახლოესი ინფრასტრუქტურის შეუძლებლობა გადაწყდება და განათლებაზე დავიწყებთ ძირითადი სახსრების ჩადებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ 8 წელიწადში შეგვიძლია პრინციპულად განსხვავებული შედეგი დავინახოთ. თუ ამ ხელას ახსებს ჩვენ დავხარჯავთ, ჩვენ შეგვიძლია ძალიან კარგი შედეგი მივიღოთ და მართლაც ყველა დაინახავს, რომ ჩვენ შევდექით განათლებული და წარმატებული ქვეყნების რიგში თამამად ჩავეწერებით და ჩვენს დიდ ისტორიასაც და დიდ კულტურასაც, რითაც მე ძირითადად ვამაყობ, როდესაც უცხოელებს ხვდები, დღევანდელობა ძნელი გვაქვს ძალიან და მძიმე. მე მაგალითად უცხოელები მეორედ მესამედთან ხვდებიან, თვითონვე უკვე ისტორიაზე მესაუბრებიან, რამდენადაც იციან, რომ ძირითადად საამაყო მეკითხებიან, რაც გვაქვს, ჩვენ გვაქვს უცხოეთი კულტურა, მრავალსაუკუნოვანი. ჩვენი წინაპრები იყვნენ გენიალური ხალხი, ჩვენ მივიღეთ უნიკალური ტერიტორია და უნიკალური მიწები მათგან
მივიღეთ ძალიან კარგი გენეტიკა. ამ დიდ გამოწვევას უნდა უპასუხოთ და უნდა უპასუხოთ ღირსეულად. ჩვენ დიდი კულტურა უნდა გავიხსენოთ და დიდი ისტორია. ძალიან ოპტიმისტურად ვუყურებ, რომ ჩვენ მივიღეთ შედეგს და ჩვენ აწმო გვექნება ღირსეული. ჩემი ოცნება რომ აწმოშივე მივიღოთ ჩვენ ის, რომ ჩვენ არ ვართ სხვაზე უარესი და ჩვენს ისტორიასაც ამით მივაგოთ მადლი. საუნივერსიტეტო ქალაქს რაც არ ახლავს ყველგან, ჩვენ შემთხვევაში ქუთაისში იქნება დამატებითი ხიბლი ექნება ის, რომ სამეცნიერო ცენტრსაც გავაკეთებთ იქვე, ადრონული თერაპია ამაჩქარებელი, რომელიც მეგაპროექტად ითვლება, მას გარდა მკურნალობისა, მასზე შეიძლება გაიზარდონ მეცნიერები სხვადასხვა დარგის, მათემატიკოსები, ფიზიკოსები, ბიოლოგები და ესე შემდგომ. ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობის ის ყველაზე ნაკლებ დამაზიანებელია პაციენტისთვის. ამით დასხივება უფრო ეფექტურად ხდება სწორედ დაზიანებული ადგილი, სადაც ის უჯრედებია, ონკოუჯრედები მრავლდება და ნაკლებად აზიანებს თელ ორგანიზმს. ამ ფონზე ადრონული თერაპია იქნება ძალიან დიდი შეღავათი პაციენტებისთვის. მე პირადად და ქართულ ფონდი გააგრძელებს ამის დაფინანსებას და დილომშიც იქნება სამეცნიერო ცენტრი თბილისისთვის, მაგრამ ქუთაის და საუნივერსიტეტო ქალაქს ექნება თავის სამეცნიერო ცენტრი, რაზეც მოახერხებენ დისერტაციების დაცვას. ეს იქნება საერთაშორისო უნივერსიტეტი და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ძალიან ბევრი უცხოელი მოინდომებს ამავდროულად ქუთაისში სწავლის მიღებას. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, არ მოგიდგენიათ, რომ ეხლაც ხდება პრინციპში ჩამოდიან განვითარებადი ქვეყნებიდან ჩვენს უნივერსიტეტებში სწავლობენ სტუდენტები, მაგრამ ის დონე, რაც ექნება ამ უნივერსიტეტს, რომელსაც ჩვენ მოახერხებთ აუცილებლად რომ დავიჭიროთ, უფრო სერიოზული ქვეყნებიდან, ევროპიდანაც შეიძლება ჩამოვიდნენ სტუდენტები სწავლის მისაღებად. ეს არ იქნება ერთ-ერთი კიდევ უნივერსიტეტი, ეს იქნება ტიპიურად ევროპული. აი პროექტიც და პროექტირებაც ყველაფერი გვაქვს მიუნხენის უნივერსიტეტიდან. ისიც რომ მისი ყოფილი რექტორი იქნება საპატიო რექტორიც ამ უნივერსიტეტის, ესეც ნიშანდობლივია ძალიან. შტამბის დავი იქნება კიდევ ისიც ამ პროექტში, რომ მიუნხენის უნივერსიტეტთან თანამშრომლობა ეს არ არის მხოლოდ ფორმალური, ყველა სტანდარტი დაცული იქნება სწავლების ამ უნივერსიტეტის და ჩვენ მივიღებთ გერმანული სწავლების ფორმას საქართველოში. ამ ხრივ შეიძლება თუ გერმანული შრომის მოყვარეობა და გერმანული შრომის კულტურაც ჯერ განათლება და მე შემდგომ ამას შრომის კულტურაც მოყვება, რა თქმა უნდა ეს დამატებით მიცემს საქართველოს და ჩვენ ტემპები განვითარების უნდა ავზარდოთ, რომ მოვახერხოთ და რაც შეიძლება ასწრაფად დავფუძნდეთ ჩვენს ისტორიულ ადგილზე. ადგილი მაქვს არა ტერიტორია პირდაპირ მნიშვნელობით, ადგილი რომ ჩვენ ვიყოთ განვითარებული ევროპის ქვეყნების სრულყოფილი და სრულფასოვანი წევრი. ამას კიდე განათლების გარეშე ვერ მოვახერხებთ და განათლებამ შეიძლება ეს აუქცეს ამის საშუალება. საქართველოს ევროპის საბჭოს თავმჯდომარეობის პრიორიტეტების განხილვა იყო პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასა და ევროპის საბჭოს გენერალურ მდივან მარია პეიჩინოვიჩ-ბურიჩის შეხვედრის მთავარი თემა. აღინიშნა, რომ საქართველოს როგორც ევროპის საბჭოს მომავალი თავმჯდომარე ქვეყნის პრიორიტეტები დემოკრატიას, ადამიანის უფლებებსა და კანონის უზენაესობას ეფუძნება. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართული შეხვედრისას ასევე განხილული იყო საქართველოსა და ევროპის საბჭოს შორის ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები და 2022-2023 წლების სამოქმედო გეგმა, რომელიც აღნიშნულ წლებში საქართველოს მიერ ევროპის საბჭოსთან ერთად განსახორციელებელ პროექტებს მოიცავს. პირველ შეხვედრაზე საუბარი შეეხო ოკუპირებულ ტერიტორიებზე და საოკუპაციო ხაზთან არსებულ ვითარებას და იმ პროცესებს, რომელიც ევროპის საბჭოში აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მიმდინარეობს. პრემიერმა გენერალურ მდივანს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტთან დაკავშირებით მტკიცე მხარდამჭერი პოზიციისთვის მადლობა გადაუხადა. საქართველოს პრეზიდენტი საომი ზურაბიშვილი ევროპის საბჭოს ახლად რჩეულ გენერალურ მდივანს მარია პეიჩინოვიჩ-ბურიჩს შეხვდა. შეხვედრისას საუბარი შეეხო ევროპის საბჭოს მთავმჯდომარეობისთვის საქართველოს მზადების საკითხს და საქართველოსა და ევროპის საბჭოს შორის ორმხრივი თანამშრომლობის სამომავლო გეგმებს. პრეზიდენტმა და გენერალურმა მდივანმა ის სამოქმედო გეგმა და ის პრიორიტეტები განიხილეს, რომლებიც საქართველოს თავისი თავმჯდომარეობის ფარგლებში შეარჩია. საუბარი შეეხო ასევე საქართველოს კონფლიქტურ რეგიონებსა და აღნიშნულ რეგიონებში არსებულ ვითარებას.
სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა გრიგოლ ლილუაშვილმა საქართველოში სომხეთის რესპუბლიკის ელჩთან რუბენ სადოიანთან შეხვედრა გამართა. როგორც ინტერპრეს ნიუს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან აცნობს, მხარეებმა რეგიონში არსებული ვითარება მიმოიხილეს. მათივე ინფორმაციით საუბარი შეეხო საქართველოსა და სომხეთს შორის უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის საკითხებს და სამომავლო გეგმებს. გრიგოლ ლილუაშვილმა და რუბენ სადოიანმა ორი ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევები მიმოიხილეს და საქართველოსა და სომხეთის რესპუბლიკის უსაფრთხოების სამსახურებს შორის თანამშრომლობის მნიშვნელობას ხაზი გაუსვეს. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი რუსლან აბაშიძე საქართველოში იაპონიის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩ ტადაჰარუ უეჰარას შეხვდა. ამის შესახებ ინტერპრეს ნიუს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობიდან აცნობეს. მათივე ინფორმაციით შეხვედრა გაცნობით ხასიათს ატარებდა. რუსლან აბაშიძემ იაპონიის ელჩს მადლობა გადაუხადა იაპონიის მხრიდან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისათვის და ოკუპირებულ აფხაზეთში არსებული ვითარების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა ელჩმა. კიდევ ერთხელ დაადასტურა იაპონიის მთავრობის მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის პოლიტიკის მიმართ. შეხვედრას იაპონიის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩის მრჩეველი მასატაკა ობატა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის აპარატის საერთაშორისო ურთიერთობათა ანალიტიკისა და პროტოკოლის დეპარტამენტის უფროსი დავით გახარია ესწრებოდნენ. ბიზნეს უნდა კონდეს ნათელი ხედვა თუ როგორ განვითარდება კურორტი წყალტუბო. ამ კუთხით პირველი და მთავარი აქცენტი კეთდება გენერალური გეგმის შემუშავებაზე, რაც მოხდება არასამთავრობო სექტორის ექსპერტების და სხვა დაინტერესებული ჯგუფების ჩართულობით. ჩვენი ამოცანაა, რომ კურორტი 2024 წლიდან უკვე ამოქმედდეს, განაცხადა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ ჟურნალისტებთან საუბრისას წყალტუბოს განვითარების კონცეფციის საჯარო პრეზენტაციის შემდეგ. მინისტრის განცხადებით მთავრობა მოკლებადებში წყალტუბოში არსებულ სახელმწიფო ქონებას ბიზნეს საბაზრო ფასად შეაფასებს. ნათია თურნავას ინფორმაციით დღეს არსებული ოფიციალური შეფასებით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 15 ობიექტის ფასი 47.5 მილიონი ლარია. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა სოფელ ხაშბსა და სოფელ ტბისში უკრაინული ინვესტიციებით შექმნილი სატბორე მეურნეობები დაათვალიერა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით თევზ საშენებში 1000 ტონაზე მეტი თევზის მოშენება ხდება, რომლის რეალიზება როგორც ადგილობრივ, ასევე DST-სა და ევროკავშირის რამდენიმე ქვეყნის ბაზარზე ხდება. მათივე ცნობით მეურნეობებში ლევან დავითაშვილმა საქართველოში აკვაკულტურის განვითარებისთვის სამინისტროს მიერ შემუშავებულ კანონ პროექტზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ პარლამენტში შეტანილი საკანონმდებლო პაკეტით სახელმწიფოს მხრიდან დარგის განვითარების მნიშვნელოვანი ხელშეწყობა მოხდება. საქართველოს თავდაცვის ძალების პირველი ქვეითი ბრიგადის მე-12 ბატალიონი და მეორე ქვეითი ბრიგადის ნაკრები ასეული უკვე ავღანეთშია. ქართულ სამხედროებს ბაგრამის სამხედრო აეროდრომზე ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში საქართველოს თავდაცვის ძალების უფროსი სამხედრო წარმომადგენელი პოლკოვნიკი ზაქარია კალანდაძე და 53 ბატალიონის ხელმძღვანელობა დახვდა პირველი ქვეითი ბრიგადის მე-12 ბატალიონი ვიცე-პოლკოვნიკ გიორგი ჯინჭარაძის მეთაურობით ნატოს ეგიდით მიმდინარე მტკიცე მხარდაჭერის მისიას 7 თვის განმავლობაში ამერიკის სარდლობის დაქვემდებარებაში ბაგრამის საავიაციო ბაზაზე შეასრულებს. ქვედანაყოფი როტაციის წესით მე-4 მექანიზებული ბრიგადის 53 ბატალიონს ჩაანაცვლებს. ქართველი მშვიდობის მყოფელების მთავარი ამოცანა ბაგრამის საავიაციო ბაზის უსაფრთხოების დაცვა იქნება. მეორე ქვეითი ბრიგადის ნაკრები ასეული კი მაიორ ბექა კელენჯაიას მეთაურობით ავღანეთის დედაქალაქ ქაბულში მტკიცე მხარდაჭერის მისიის შტაბის უსაფრთხოებისა და ძალთა დაცვის ამოცანებს შეასრულებს. მე-12 ქვეითი ბატალიონმა გაიარა 4 თვიანი მომზადება, სპეციალური მომზადება სხვა ხაზების მიხედვით აღნიშნული ოპერაციის შესასრულებლად. ამის შემდგომ მან სპეციალური მომზადება და შეფასება გაიარა გერმანიაში, ჰოლფის ბაზაზე, სადაც მოხდა მისის შეფასება როგორც ქართული ინსტრუქტორების მიერ, ასევე ამერიკელი ინსტრუქტორების მიერ. ამ ეტაპის ქვედანაყოფი ჩამოვიდა ბაგრამის საავიაციო ბაზაზე და დაიწყებს მომზადებას მისიის გადაბარებისათვის. ვინაიდან ქვედანაყოფი მზად არის, რომ ჩაიბაროს მასზე დაკისრებული მოვალეობა და ამოცანა და განაგრძოს მისი მოვალეობა. მეორე ქვეითი ბრიგადის ნაკრებმა ასეულმა წანში გაიარა მისიის წინამოსაზრდებელი პერიოდი. აქვე მოხდა შეფასება ქვედანაყოფის. ქვედანაყოფი მზად არის მისის შესასრულებლად. ასეული მზად არის გადაიბაროს მისია, რომელიც შეასრულებს ბაზის დაცვის ოპერაციებს ბაზა ერესზე.
საქართველოში 6 ექიმს საექიმო საქმიანობის უფლება სამუდამოდ შეუჩერდა. ამის შესახებ ინტერპრესიულ სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს დირექტორმა ზაალ კაპანაძემ განუცხადა. მისივე ინფორმაციით 4 თვის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით 500-ზე მეტი ამბულატორიული და სტაციონარული დაწესებულება შემოწმდა სალიცენზიო სანებართვო პირობებთან და ტექნიკური რეგლამენტის დაცვასთან დაკავშირებით. 100-ზე მეტი კლინიკა დაჯარიმდა 7-ის შემთხვევაში კი სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები გამოიკვეთა და საქმე შესასწავლად სამართალდამცავ უწყებას გადაეცა. არსებული ინფორმაციით ბიზნეს ომბუდსმენის თანამდებობაზე მიხეილ დაუშვილის კანდიდატურა განიხილება. მიხეილ დაუშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის დირექტორია. ამ თანამდებობაზე ის 2019 წლის აგვისტოში დაინიშნა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2013 წლიდან მიხეილ დაუშვილი არის საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის გამგეობის წევრი. შეგახსენებთ, რომ ბიზნეს ომბუდსმენმა ირაკლი ლექვინაძემ და მისმა მოადგილემ ლევან კალანდაძემ თანამდებობები დატოვეს. 4 თვის განმავლობაში შემოწმებული 500-ზე მეტი საავადმყოფოდან 100-ზე მეტი დაჯარიმდა. ამის შესახებ ინტერპრესიულ სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს დირექტორმა ზაალ კაპანაძემ საავადმყოფოების კომპლექსური მონიტორინგის შედეგების კომენტირებისას განუცხადა. როგორც ზაალ კაპანაძე აცხადებს, მთელი ქვეყნის მასშტაბით ინტენსიურად მიმდინარეობს საავადმყოფოების კომპლექსური მონიტორინგი. უკვე 500-ზე მეტი ამბულატორიული და სტაციონარული დაწესებულება შემოწმდა სალიცენზიო სანებართვო პირობებთან და ტექნიკური რეგლამენტის დაცვასთან დაკავშირებით. მისივე ინფორმაციით საავადმყოფოების კომპლექსური მონიტორინგის შედეგად 7 შემთხვევაში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები გამოიკვეთა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის მთავარი სამმართველოს ტრაფიკინგისა და უკანონო მიგრაციის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს თანამშრომლობა თბილისში არასრულწლოვანთა შრომითი ექსპლუატაციის ფაქტი გამოავლინეს. გენერალურ პროკურატურასთან თანამშრომლობით მოსამართლის განჩინების საფუძველზე თბილისში დაკავებულია 1984 წელს დაბადებული იუ. დანაშაული 11-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული ქალი არასრულწლოვან შვილებს 2006 წელს დაბადებულ მ-ს და 2007 წელს დაბადებულ პირს უკანონო შრომით ექსპლუატაციას უწევდა. თბილისის მერის მოადგილის მაია ბითაძის განცხადებით საზოგადოებრივი ტრანსპორტის სრულად ჩანაცვლების შემდეგ მგზავრობის საფასური არ შეიცვლება. როგორც ინტერპრესიუსთან ინტერვიუში მაია ბითაძემ განაცხადა, მერია საზოგადოებრივ ტრანსპორტში სოციალური პროექტების სუბსიდირებას მომავალშიც გააგრძელებს. როგორც ბითაძე განმარტავს, გადახდის ერთიანი სისტემის ამოქმედების შემდეგ მგზავრობის საფასური იმის მიხედვით დაანგარიშდება, რა კომბინაციას აირჩევს მგზავრი. მისივე თქმით, მგზავრობისას საათნახევრიანი საშეღავათო პირობები ისევ შენარჩუნდება. საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში ლაშა თაბუკაშვილის პიესის მიხედვით დარებების მიღმა გაზაფხულიან სპექტაკლი ჩატარდა, რომელიც სტუდენტების ორგანიზებით განხორციელდა. სპექტაკლს უნივერსიტეტის რექტორი პროფესორი თეიმურაზ ქორიძე, ადმინისტრაციის თანამშრომლები, პროფესორები და სტუდენტები ესწრებოდნენ. სპექტაკლის დასასრულს უნივერსიტეტის რექტორმა სტუდენტებს სიტყვით მიმართა და მადლობა გადაუხადა შესანიშნავი საღამოსთვის. ახლა კი გადავხედოთ უცხოეთის სიახლეებს. ყაზახეთის ყოფილი პრეზიდენტი ნურსულთან ნაზარბაევი რუსეთისა და უკრაინის პირველ პირებს შეხვედრას ყაზახეთში სთავაზობს. მისივე თქმით, ვლადიმერ ზელენსკი მასთან საუბარში უკვე დათანხმდა რუსეთის პრეზიდენტთან ნეიტრალურ ტერიტორიაზე შეხვედრას. მე შევხვდი ვლადიმერ ზელენსკის და მოვუსმინე მას. წუხელ ვლადიმერ პუტინს ვესაუბრე თუ როგორ შეიძლება ამ პრობლემების გადაჭრა ჩემი აზრით საჭიროა პრეზიდენტების ერთი ცალკეული შეხვედრა, განაცხადა ნაზარბაევმა. საუდის არაბეთის დედაქალაქში გამართულ მუსიკალურ ღონისძიებაზე უცნობი მამაკაცის სცენაზე ავიდა და 3 ადამიანი დანით დაჭრა. ინფორმაციას ალ-ჯაზირა ავრცელებს. 33 წლის იემენელი მამაკაცის სცენაზე მაშინ ავიდა, როდესაც გამომსვლელები მუსიკალურ ნომერს ასრულებდნენ. ექიმების თქმით, მათი მდგომარეობა სტაბილურია. გამოცემის ცნობით, ქუჩებში კონცერტების გამართავ სასულიერო პირების და კონსერვატორი საზოგადოების კრიტიკამ გამოიწვია.
სირიაში ტერორისტული თავდასხმის დროს ორი მღვდელი მოკვლეს. თავდასხმა მამა და შვილ კათოლიკე მღვდლებზე მაშინ გახორციელა, როდესაც სასულიერო პირები დიერ იზორში მიემგზავრებოდნენ. სომხური მედიის ცნობით, სომეხი სასულიერო პირები კათოლიკური ეკლესიის მოსალოცად მიდიოდნენ, ორივე მათგანი ადგილზე დაიღუპა. მომხდარზე პასუხისმგებლობა ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. ბანგლადეში მატარებლების შეჯაღების შედეგად დაიღუპა სულ მცირე 15 და დაშავდა 40-ზე მეტი ადამიანი. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერსი აღწერს. სააგენტოს ცნობით, ქალაქ ჩიტაგონისკენ მიმავალი მატარებელი დედაქალაქ დაკასკენ მიმავალ მატარებელს შეეჯახა. ინციდენტი ქალაქ ბრაჰმაბარიაში გვიან ღამით მოხდა. ადგილობრივი ხელისუფლება არ გამორიცხავს, რომ გარდაცვლილთა რაოდენობა კიდევ უფრო გაიზარდოს. ეს გახლდათ ჩემს ხალხ არსებული ინფორმაცია. ახლა ეთერში ამინდის პროგნოზის დრო ამიგე ამით გემშვიდობებით ნახვამდის.